მოგესალმებათ, ნიკა არაბიძის შოუ პირველ რიგში მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ჩვენს მეგობარ ისრაელს და ებრაელ ხალხს. უსურვო მშვიდობა და რა თქმა უნდა მთელ მსოფლიოს. თუმცა როგორც სხვაგან, ასევე ჩვენთანაც არსებობენ ჭრილობაზე მარილის დამყრელები და ერთ-ერთ ასეთი მარილის დამყრელი აღმოჩნდა საქართველოს ავიახაზები, რომელმაც ისრაელიდან ევაკუაციის დროს მომავალ საქართველოს მოქალაქეებს ბილეთის საფასური გაუზარდა. გაიაშვილი, რა იყო? რითვერა მოიღე ღარიბაშვილის ჩარტერული რეისის ფული? რო კითხეს, რატო აძვირებთ ბილეთებსო? კომპანიის წარმომადგენელმა ისე დაგვაბნია, მომა თვითონ არ ვიცით რას ვაკეთებთ. აჰა, ახლაც დამეჭირა ხელი და საერთოდ გავაურმაგე, ხო გეუბნებით აჭრილები ვართ. თვითონ პილოტიც კი გადარეული იყო. ამდენი წელია თქვენთან მუშაობდა, მე რატო ვახტევირეთ ფრენის ფულს გავაგებიეთ? ისე ხალხის მაგრები ხართ რა. ყველაფერს რომ ამ ავიაკომპანიებს აბრალებთ, რა ქნა? მოთხოვნა მაღალია და ფასიც შესაბამისად გაზარდეს. მოითმინე ცოტა ხანს, დამთავრდება ომი და ისევ გაიაფთება ბილეთები. მაინცდამაინც ახლა რომ მოგინათ ყველას ფრენა. და რა გინათ? საცობებია საშინელი. აგერ კვლევის შედეგად გაირკვა, რომ თბილისელები წელიწადში 240 საათს საცობში ატარებენ. ანუ წელიწადში 10 დღეს ვატარებთ საცობში. თუ ნაკიანი წელიწადია 11 დღეს და თუ წერეთელზე ცხოვრობ 365 დღეს. გაიაშვილი, რა იყო შეკაცი? არა, ვიცი რომ საცობები შენ არ გეხება, მაგრამ ისეთი ნიუსია, პირველი შეგაბახსენდი. კარგით, გადავიდეთ უფრო სასიამოვნო თემებზე. ირაკლი ღარიბაშვილმა უნგრეთის პრემიერს ვიქტორ ორბანს უმასპინძლა. ორბანმა ჭიქით ხელში გვადღეგრძელა და თქვა: ვისაც სასწაულების არ ჯერა, აქ მოვიდეს და ნახოს ორი ქვეყნის სასწაული შეხვედრაო. ახლა ორბანს არ ვიცნობ კარგად და ტყუილს ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს ჩვენი მართლა სასწაულია. ორბანმა ასევე თქვა: ის უკვე სასწაულია საქართველო და უნგრეთი რომ არსებობენო. ჩვენ ხელში რო დაემატებინა, ვერ შეედავებოდა ვერავინ. მოკლედ, ღარიბაშვილმა ჯერ ალიევს უმასპინძლა და ახლა ეგრევე ორბანს. ირაკლი, მისმინე ქვეყანას არ უფრთხილდები? არ უფრთხილდები ჯანდაბას. ღვიძს მაინც გაუფრთხილი შეკაცო, ასე ზედიზედ. მეტანია. სხვათა შორის ერთი სასწაული ჩვენმა პრემიერმაც გაგვემხილა. ბოლო 10 წელიწადში 9,000,000-ზე მეტმა ადამიანმა დაძლია სიღარიბეო. მართალია, 9,000,000-მა დაძლია სიღარიბე და დანარჩენს არ ჩაურტყეს ვიზა. ისე ამ ინფორმაციას თვითონ ადრესატამდეც თუ მიიტანთ, უკეთესი იქნება. ტელევიზორს ვინ ჩივის, ერთი რადიო მაინც უყიდეთ გაჭირვებულ ხალხს, იქიდან მაინც გაიგოს, რომ დაძლიეს სიღარიბე. რა ვიცი რა გიქ, 9,000,000 გაბედნიერებული ქართველი მე არ მინახავს და ეტყობა ფსიქოლოგიურად დაძლიეს სიღარიბე. ანუ ხალხს ისე უჭირს, მაგრამ შეეგუა. გაიაქი რა შევს შე როგორა? უბრალოდ ხალხის გაჭირება რომ ახსენე, ავტომატურად გამახსენდა თუ არა სხვა? გადავიდეთ კიდევ ერთ სასწაულზე. გაიმართა თამსვლელთა ფესტივალი, სადაც ქართული თამსვლელობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის თია წულუკერი დააჯილდოვეს. ამ ღონისძიებას კულტურის სამინისტრო აფინანსებდა. მოკლედ რო ვთქვა, წულუკიანი აღნიშნულ ღონისძიებაზე საკუთარი ჯილდოთი მივიდა, უბრალოდ სხვები დაეთანხმნენ: კი, ნამდვილად თქვენი ჯილდოაო. თანაც კიდე მარტო კულტურის მინისტრობის 10-ჯერ დაიპყრო ქალმა ცინიზმის მწვერვალი და მანამდე კიდე რამდენჯერ, კაცმა არ იცის. აქამდე რატო არ ქონდა თავსლობის ჯილდო? ეს უფრო მიკვირს მე. კიდევ ერთი დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა, ამჯერად ჩხოროწყუში, სადაც კირცხის სკოლის დირექტორმა უარი თქვა საპატიო მოქალაქის ჯილდოზე. ნახოთ ეს ვიდეო. ქალაქი, სადაც უსამართლობა სუფევ, იქ არ შეიძლება რომ მე ვიყო საპატიო მოქალაქე. და მე თუ შარშ ეს
სავარაუდოდ ვის დაიძახა, გაუთიშეთ მიკროფონიო, ახლა იმას მიანიჭებ საპატიო მოქალაქეობას. რომ კითხეს, რატო გაუთიშეთ მიკროფონიო, არ გვინდოდა ოცნების ხება ყველას გაეგონა უნდა. როდის გაქებდათო? ახლა გამოურთეთ მიკროფონი და რაღაც შეგვექებდა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ზოგადად ოცნებისთვის არასასურველი სკოლის დირექტორები თანამდებობიდან გაათავისუფლეს და მათ ნაცვლად ოცნების აგიტატორები დანიშნეს. ისე ძალიანაც კაი თუ გაუშვეს ეს დირექტორები. აბა დირექტორს რომ იმდენი არ შეგიძლია არჩევნებზე პედკოლექტივს 51 შემოახაზინო, რა მენეჯერი ხარ მასში? ვის რატო და შენი განათლების დონე და პროფესიონალიზმი? გმედი. გინდა კაბინეტში ნომა? ხმები დაიდოს, სმაო. გითხარით მე თქვენ პირველ რიგში ქართული ოცნების სიყვარული და პატივისცემა უნდა გესწავლებინათ ბავშვებისთვის. არა, გინდა თუ არა დედაენა უნდა ვასწავლოთ. ეგ არის თქვენი დედაენა. კვლავ აგრძელებთ სასწაულების თემას. სოფელ კავთისხევში სასულიერო პირს სამი ველოსიპედი მოპარეს. არ გცხვენია, ბიჭო? ძლივს სასულიერო პირ ველოსიპედზე დაჯდა. მაგას როგორ პარავ, შო ვოხყერო და მუდრეგო შე. მოკლედ იმდენ იქნეს, რომ გადასვეს ესეც ჯიპზე. ახლა თურმე გამოძიება მუშაობს ორ ვერსიაზე. სამი ველოსიპედის მომპარავი ან სამი კაცი იყო, ან ერთი იყო, მაგრამ ექვსი გელბეხით. გაიაშვილე, რა იყო შეკაცო? არა, გასაგებია, რომ გაიაშვეს, არ ჩაუდენი ეს დანაშაული, მაგრამ მაგარი ისეთი ჩაიდინა, ეს ჩაიდინა ჯობდა. აღმოჩნდა, რომ მთელს რეგიონში ყველაზე ძვირი ინტერნეტი არის საქართველოში. სომხეთში ინტერნეტი საქართველოდან შედის, მაგრამ იქ უფრო იაფია. ერთი სომხეთის Wi-Fi-ის პაროლი უნდა გავიგო რა. რა იყო, არ დამჯდარ ხარ მეზობლის ინტერნეტზე, ისე მიყურებენ ახლა. მეც არ გამიკვირდა, რატო აგინებს და ლანძღავს ხალხი ერთმანეთს ამ სოცქსელებში, თქო რა. ყველაზე ძვირს თუ იხდის, კაც იმა რაღაცი თქო უნდა მოიღოს კარჯი. რომ იკითხა ხალხმა, რატომაა ჩვენთან ასეთი ძვირი ინტერნეტიო, პროვაიდერმა ჩვენი რა ბრალია, შეხედე ბენზინი როგორ გაძვირდაო. შემოტანა ხო უნდა ინტერნეტზე? მონოლოგის ბოლოს მინდა კიდევ ერთ სასწაულს შევეხო, ამჯერად უკვე სასიხარულო სასწაულს. საქართველოს საფეხბურთო ნაკრებმა ამხანაგურ მატჩში ტაილანდის ნაკრებს 8-0 მოუგო. გილოცავთ ამ ისტორიულ გამარჯვებას, რეკორდული ანგარიშით მოიგე. სიმართლე გითხრათ, შემეცოდნენ ტაილანდელები, მაგრამ მერე გამახსენდა, რომ ესპანელებს ჩვენ მეცოდებით და მომეშვა. გადარეულები იყვნენ თვითონ ტაილანდელებიც. ჩვენ გვეგონა თურქეთში მივდიოდი თხილის საკრეფად, ეს ფეხბურთი სად ჩაგვიგვეხეს? კიდევ ერთხელ ულოცავ საქართველოს ნაკრებს ამ გამარჯვებას და კვიპროსთან გასამართ შეხვედრაშიც წარმატებას უსურვებთ. ტაილანდთა გატანილი გოლების ნახევარზეც თანახმა ვარ. მეტი არ გინდათ? არ არის საჭირო, ნახევარი იყოს.